მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს დაშლა. ასეთ თემაზე გამართლებთ თქვენს იმედებს, ჩაფიქრებულ პიროვნება, მისი ადგილი თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. გამართლებს თქვენს იმედებს ჩაფიქრებული პიროვნება, მისი ადგილი თქვენს ცხოვრებაში. კარტი ჩქარობს. მაგრამ მოვიდა ესეთი სიტუაცია. აი ნახეთ თქვენი კმაყოფილება, რაღაც პერიოდი სიხარული, როგორც ფინანსური, აგრეთვე ასევე რომანტიკული ურთიერთობიდან გამომდინარე სიხარული. და ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. და საუბარი ურთიერთგაცვლა, გზნობების, აზრების. ნახოთ შემდეგ რა ხდება, როგორ განვითარდება მოვლენები. გამართლებს თქვენს იმედებს ჩაფიქრებული პიროვნება, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ინფორმაცია რასაკვირველია ყველაზე არ და ვერ განხორციელდება, რამდენადაც ეს არის საჯარო და ეს შეუძლებელია, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, გამართლებს თქვენს იმედებს ჩაფიქრებული პიროვნება, პიროვნება, რომელზედაც საუბრობთ, პიროვნება, რომელზედაც საუბრობთ. აბა, როგორ ხედავს ტარო, გადმოვინაცვლე ტაროს დასტაზე. ეს არის კლასიკური ტარო რაიდერის, რაიდერ ვაითის ტარო. ნახოთ აბა, პიროვნებას როგორ ხედავს. პიროვნება, ნახეთ, რომელიც მოყვარულია ფუფუნების, რომელიც მოყვარულია კომფორტული ცხოვრების, უზრუნველყოფილი ცხოვრების. ნუ ვის არ გვიყვარს კარგი ცხოვრება, მაგრამ ამ ადამიანს განსაკუთრებით უყვარს მისი კმაყოფილება. და იცით რა არის, მეტი და მეტი უნდა, მეტი და მეტი. აი აქ ეს ადამიანი ჩანს, რომელმაც მიაღწია რაღაცა წარმატებას, რაღაცა კმაყოფილებას, რაღაცას, მაგრამ კიდევ მეტი უნდა, კიდევ მაინც უკმაყოფილოა. აბა ნახოთ ახლა ეს პიროვნება, ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. ნახოთ, ჯერ მევნახავ. აი ნახეთ როგორი სიტუაცია. ამ ეს პიროვნება უყურებს რაღაც ამ ურთიერთობას, ამ ურთიერთობიდან რაღაცა მეტი უნდა, გესმით? და ფიქრობს თან, მივიღებ კი ამ მეტს. ნუ ახლა თქვენ თვითონ განსაზღვრეთ და თქვენ თვითონ განსაჯეთ, თქვენ უკეთესად იცით ეს ურთიერთობა, რა შეიძლება უნდოდეს ამ ადამიანს, აი ეს მეტი. რა არის ის მეტი, რა სითხოვს თქვენგან იმ მეტს, რასაც ვერ ღებულობს თქვენგან, გესმით? აბა ნახოთ, რა არის ის მეტი. სხვადასხვა ამასთან დაკავშირებით აქვს ფიქრი. ფიქრობს, როგორ მიაღწიოს ამ, აი რაღაცა სარგებელია თუ აი რაღაცა უნდა, აი ამ ურთიერთობიდან რაღაცა, აი ძალიან გულით უნდა. ნახოთ აბა, თქვენი დამოკიდებულება ამ ადამიანს მიმართ, თქვენი დამოკიდებულება, თქვენ ჩანხართ ამ ურთიერთობაში ლიდერი. შეიძლება ითქვას ძლიერი, თქვენ ხართ ძლიერი. ამ პიროვნების სურვილები ჩანს, მაგრამ აი თქვენთან არ გასდის ეს სურვილების ასრულება მაინც და მაინც, და მისი უკმაყოფილება სწორედ აქედან არის. თქვენ მაგრად გეხართ თქვენს ადგილას. ნახოთ აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნახოთ შევხედოთ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, სხვადასხვა თქვენ კარგად გრძნობთ თავს ამ პიროვნებასთან და საერთოდ ერთად კარგად გრძნობთ თავს, როცა აი ჭუკჭუკებთ ერთად, როცა საუბრობთ ერთად და ერთმანეთს უცვლით აზრებს. კი, მშვენიერი თანხმობა. გეთანხმებით ნამდვილად, კარგია. შეიძლება ამ ადამიანმა გირჩიოთ კიდევაც რაღაცეები და ეს თქვენ მოგწონთ და გადგებათ მისი რჩევები. შემდეგ რა ხდება ახლა? ნახოთ აბა თქვენ ერთად ყოფნას როგორ ხედავს. ამ ადამიანის სურვილი არის დიდი, თქვენთან ფიზიკური სიახლოვის სურვილი, ნახოთ აბა სადამდე მიდის ეს მისი სურვილი.
სადამდე მიდის ეს სურვილი. ამ პიროვნებას რომ ისცეთ საშუალება, დღესაც აისრულებდა თავის სურვილს, მაგრამ რაღაც დროშია გაწელილი ეს მისი სურვილი. ეს სურვილი არ ახდება თქვენთან მიმართებაში არც დღეს, არც ხვალ, არც ორ დღეში, არც ორ კვირაში. რაღაცნაირად თქვენ იკავებთ თავს. მე მგონი ხედავთ, რომ ეს არის ძალიან ისეთი სპეციფიური ინფორმაცია, რომელიც ეხება ქალბატონებს, რომლებიც არიან წინდახედულები, არიან თავშეკავებულები და უფრთხილდებიან თავიანთ ღირსებას და აგრეთვე რა არის იცით, ადვილად არნებდებიან მამაკაცს. მოდით ასე ვთქვათ. ძალიან კარგი, ეს არის გონიერი ქალბატონის ტიპი. აბა ნახოთ თქვენი ინტერესი ამ პიროვნების მიმართ, თქვენი ინტერესი. იცით რა არის, თქვენ პრაგმატული აზროვნების ადამიანი ხართ. თქვენ ადვილად არ გადადგამთ სულელურ ნაბიჯს და არ ხართ იმპულსური. ყველა ნაბიჯი თქვენ გაქვთ გათვლილი, განსაკუთრებით როცა ეს პირად საკითხებს ეხება. გზნობები რა თქმა უნდა შეგიძლიათ, სიყვარულით შეგიძლიათ, მაგრამ არასოდეს არ დგავთ ნაბიჯებს, რომ იყვენ აი იმპულსურად, წინ დაუხედავად. ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი ნაბიჯები ნახეთ, ყოყმანობთ. რაღაცაზე ვერ გაგიკეთებიათ, არჩევანი ვერ გაგიკეთებიათ. ფიქრობთ ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას. დატოვოთ თუ გაუშვათ. აბა მოდი ნახოთ. ჩვენი საუბრის თემა სწორედ ეს არის. გაამართლებს თქვენს იმედებს ჩაფიქრებული პიროვნება? აბა ნახოთ. ეხლა ამ ეტაპზე როგორ ფიქრობთ თქვენ, გაამართლებს ეს პიროვნება თქვენს იმედებს? აბა ნახოთ, შევეკითხოთ. ჯერ შევეკითხოთ ამ დასტას, ამ პატარა დასტას, რომელიც ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც და პლუს თავისი ინფორმაციაც გააჩნია. აბა ვნახოთ, როგორ უყურებთ თქვენ დღეს ამ ადამიანს? ვინ არის დღეს თქვენთვის ის? ვინ არის ეს? ეს არის, ნახეთ, თქვენთვის ეს პიროვნება მოიაზრება როგორც შეყვარებული მამაკაცი. რომელ ქალს არ მოსწონს მასზე შეყვარებული მამაკაც, მითხარით, რომელ ქალს არ მოსწონს ეს, ხო? რა თქმა უნდა, ყველას. თქვენ გიხარიათ გულისიღრმეში, რომ ვიღაცა არის შეყვარებული თქვენზე. მაგრამ ნახეთ, ახლა შევხედოთ ამ პიროვნებას. ეს პიროვნება არის არამყარი პიროვნება. შეიძლება დღეს ხოტბაში გასხათ, დღეს გითხრათ მიყვარხარ, მიყვარხარ, უშენოდ არ შემიძლია, ერთი დღე ნუ მაცოცხლოს ღმერთმა. მაგრამ გავიდეს 1-2 დღე და შეიცვალოს. გადატრიალდეს როგორც ვინილის ფირფიტა, აი ისე. ამიტომ ასეთ ადამიანს არ უნდა დაუჯეროთ, როცა ის გიმტკიცებთ რაღაც სიყვარულს, სიტყვებით და დაპირებებით. მოდით აბა შევხედოთ. შევხედოთ იმედების გამართლება ამ პიროვნების მხრიდან, იმედების გამართლება. რა მოვიდა? ხუთიანის ხმლები, ხუთიანის ხმლები. ეს პიროვნება მოიტანს თქვენ ცხოვრებაში, როგორ გითხრათ, აი ცოტა არ იყოს ნერვების გლეჯვას. ნერვების გლეჯვა. ნერვებ გლეჯი ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. შეგეყვარდებათ. აბა ასევით მის, ну, ლამაზი ურთიერთობებია, ყველაფერი კარგია და ну, გინდათ რომ იყოს თქვენს გვერდით. მაგრამ რა არის, იცით, ძალიან ცვალებადი ურთიერთობა, კონფლიქტები, კონფლიქტები ცვლის რომანტიკულ ურთიერთობას, რომანტიკული ურთიერთობები ცვლის კონფლიქტებს და მოკლედ დამღლელი ეს ურთიერთობა, დამღლელი. კონფლიქტი, რომანტიკული ურთიერთობა, შერიგება, ისევ კონფლიქტი. გაუთავებლად და იცით რა არის, თითქოს ამ პიროვნებას ამისი მოთხოვნილება აქვს, რომ რაღაცა რომანტიკული ურთიერთობის მერე აუცილებლად იყოს კონფლიქტი, რომ ისევ თელი აი რაღაცა მიზიდულობით, თელი ინტერესით ისევ მოვიდეს თქვენთან და თქვენთან დაამყაროს ურთიერთობა, რაღაც აი ასეთი. თითქოს რაღაც მაზოხისტივით არის რაღაცნაირად, თითქოს უფრო საინტერესო ხდებით ასეთნაირად.
ეხლა ნახეთ, ნახოთ თქვენთვის მისაღებია ასეთი ურთიერთობა თქვენთვის. აქ ჩანს, რომ თქვენთვის ძალიან დამღლელი იქნება ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ. ისეთ რა არის, თქვენ მოგწონთ ეს ურთიერთობა, თქვენ ხიბლავთ ეს ურთიერთობა, თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში. ნახოთ აბა, ბოლომდე ბედნიერად გრძნობთ თავს, აბა შევხედოთ. ბოლომდე ბედნიერად თუ გრძნობთ თავს. ნახეთ, ამოვიდა, თქვენს თვალწინ ამოვიღე, თქვენს თვალწინ ხდება არგანების ამოღება. ეხლა ნახეთ რა ხდება, პიროვნება, რომელიც ამოდის, როგორ გითხრათ, სიცრუეში. ამ პიროვნებას, აი ისე ლამაზად მოგატყუებთ, რომ ის ტყუილიც კი ლამაზი მოგეჩვენებათ და პატიობთ. მაგრამ რა არის იცით, აქვე უნდა გაითვალისწინოთ, რომ ძალიან ბევრი ტყუილები არ დაგროვდეს და შემდეგ ხელში არ შეგრჩეთ ერთი ცოპენდელა კაცი. ფრთხილად იყავით აქ. პიროვნება, რომელიც ლამაზად იტყუება. ვნახოთ შემდეგ შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები, ეს არის რაღაცა ფინანსებთან დაკავშირებული საუბარი, ფინანსებთან დაკავშირებული და საქმესთან დაკავშირებული რაღაც ლაპარაკი და ათიანის მონეტებიც, კი ბატონო, ათიანის მონეტები. ესე იგი ურთიერთობა, სადაც სიცრუეში, ესე იგი ეს პიროვნება რაღაცა აი ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაც სუდად დგას, იცით, ეშმაკურად დგას, რაღაც აი ინტერესი აქვს თითქოს აი რაღაცა ფინანსების, რაღაცა მონეტების, რაღაცა ფულის. თან ამავე დროს ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნის რაღაცა წინა პერიოდი. ამ პიროვნებას უნდა თითქოს აი ეს თქვენთან დაოჯახება, თან ეშმაკობს, თან უნდა დაოჯახება. აბა ნახოთ. იცით რა არის, ეხლა რა ვამბობ აქ, უნდა მეთქი, თვლად თავსაც არ იკლავს, მაგრამ თუ იქნება დაოჯახება, უკან არ დაიხევს. აბა ნახოთ, რამდენად მზად არის ოჯახის შექმნაზე. ამ პიროვნებას, ამ ურთიერთობიდან აქვს იმედი. რისი იმედი? ფინანსების, ცხრიანი კვერთხები. ამ პიროვნებას აქვს იმედი, რომ უფრო როგორ გითხრათ, უფრო იქნება დასაქმებული, უფრო საინტერესო გახდება მისი ცხოვრება, უფრო წარმატებული გახდება და უფრო წინსვლა იქნება მის ცხოვრებაში. ხოლო თქვენს მიმართ მისი ინტერესი, აბა ნახოთ, თქვენს მიმართ მისი ინტერესი. თქვენს მიმართ ინტერესი ჩემოკარკო, აბა როგორ გაგიხაროთ ახლა გული. აქ ამოვიდა ორიანის ხმლები. ორიანი ხმლები, ეს არის როგორი სიტუაცია, იცით? კი უნდა ეს წარმატება და თქვენ ხედავთ როგორც საყრდენს ამ ურთიერთობაში, რომ თქვენთან ერთად ეს პიროვნება ბევრამეს მიაღწევს. ეს ძალიან კარგია. მაგრამ საქმეს რომ მიდგეს ხომ, ეს პიროვნება თავისთავად შეეკითხება. მიღირს კი ამ ურთიერთობაში ყოფნა? დავრჩე თუ გავიდე? ესე იგი თქვენც იგივეს ფიქრობთ, მე მგონი, თქვენც იგივეს ფიქრობთ, რომ დარჩეთ თუ გაუშვათ ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან და ისიც ფიქრობს, დარჩეს თუ გავიდეს. ორივე ერთი და იგივეს ფიქრობთ, მაგრამ თქვენთვის. ისე რომ ამას არ ამხელთ. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. გაამართლებს თქვენს იმედებს ჩაფიქრებული პიროვნება? ნახოთ. პიროვნების იმე პიროვნება იმედებს თუ გაამართებს თქვენ ცხოვრებაში. ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები და რა ქვია, ხმლების მეფე. პიროვნება, იცით, აი მოკლედ ვთქვათ, მოდით. არა ვარ კმაყოფილი მიან პასუხით და გეტყვით, რომ ფრთხილად იყავით, გადააფასეთ ეს ურთიერთობა, გადახედეთ ამ ურთიერთობას. და თქვენ თვითონ ეხლავე უკვე გეცოდინებათ, თქვენს თავს თუ შეეკითხებით. არ გჭირდებათ აქ ტაროს პასუხი. თქვენს თავს თუ შეეკითხებით, თქვენ გაქვთ უკვე ამას პასუხი. ეს პიროვნება თქვენს იმედებს გაამართლებს თუ არა? მე მაგალითად ტაროს ინფორმაციით გეტყვით, რომ თქვენს იმედებს ეს პიროვნება მაინცდამაინც ვერ გაამართლებს, იმიტომ რომ ის ურთიერთობაში გამოამჟღავნებს რაღაც სხვა თვისებებს, რასაც აი ამ ოჯახის შექმნამდე
არამჟღავნებს, გესმით? აი როცა ერთჯერ ქვეშ აღმოჩნდებით ერთ ოჯახად, აი მერე გამოავლენს რაღაც თავის ისეთ თვისებებს, ისეთ ხასიათებს, რომელიც თქვენთვის იქნება მიუღებელი. ამიტომ არიჩქაროთ შემოკარგო, არიჩქაროთ ნაბიჯის გადადგმა. და ვნახოთ ახლა მისი ადგილი თქვენ ცხოვრებაში და ასე დავასრულოთ ეს დღევანდელი საჯარო გაშლა. მისი ადგილი თქვენ ცხოვრებაში. მისი ადგილი თქვენ ცხოვრებაში ვნახოთ აბა. მისი ადგილი თქვენ ცხოვრებაში. აქ ჩანს გართულებული რომანტიკული ურთიერთობა კონფლიქტებით. გესმით? აი ეს კონფლიქტები რომ არ იყოს, ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაგრამ ამ პიროვნებას სხვანაირად არ შეუძლია. კონფლიქტის გარეშე ამ პიროვნებას ტოლვა უბრალოდ არ ექნება. არა მარტო თქვენთან, სხვასთანაც ესეთია. უბრალოდ აი ესეთი ტიპია. თუ კონფლიქტი არ ექნა, ისე საპირისპირო სქესის ადამიანი მას საპირისპირო სქესის ადამიანთან ტოლვა არ ექნება. აქ ჩანს აგრეთვე ეს ურთიერთობა ხანგრძლივია. მე მგონი იცით რა არის, უკვე დიდი ხანია თქვენ ერთად მოდიხართ, მე მგონი, მე ესე ვფიქრობ, ან გაგრძელდება, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ორიანის მონეტების ორიანი, რომელიც რაღაცა გრძელდება დროში, გესმით? რაღაც რვიანის მონეტები. აქ ჩანს რვიანის მონეტები. ეს არის დაკავშირებული, ესე იგი, რაღაცა მომავლისთვის თქვენი აქტიურობა, რომ კარგი მომავლისთვის თქვენი აქტიურობა, რომ გინდათ რაღაცნაირად ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ, მაგრამ რა ხდება, იცით? ძნელია, რთული პიროვნება, რთული. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ამოპირავებული, აი ტუზი. აი ესე უნდა ყოფილიყო, ხო? ამოპირავებული ტუზი. ანუ რას ნიშნავს ეს? რაღაცა გაუკუღმართებული ვით არის ეს მისთვის, ეს რომანტიკული ურთიერთობა. რაღაც თავისებურად ესმის. გაუკუღმართებული კი არა და ეს სიტყვა არ უნდა მეხმარა აქ. რომანტიკული ურთიერთობა მას სხვანაირად ესმის. ესე იგი, თუ არ გაწყენინათ, თუ კონფლიქტში არ ჩაქრთოთ, ისე მას ლტოლვა მაინცდამაინც არ აქვს. უკვე ეს მერამდენეთ ვახსენე. აი ესეთია სადომაზოხისტური რაღაც ეს ახასიათებს. ცოტა ხანს გავა თქვენი ცხოვრებიდან, ისევ დაბრუნდება. გავა, ისევ დაბრუნდება. უნდა ეხვეწოთ, უნდა მიწეროთ, უნდა მოსაწვევი გაუგზავნოთ და მოვა მერე. ნუ პატივმოყარე ძალიან. აი რა ვიცია, გადახედეთ თქვენ. შეიძლება გინდოდეთ სწორედ ასეთი ურთიერთობა თქვენს. თქვენც მოგწონდეთ ასეთი ურთიერთობა, მაგრამ არ ამგონია, იმიტომ რომ თქვენი გრძნობები, იცით რა არის, თქვენს მაინცდამაინც დიდი სიყვარული არ აქვთ, უფრო ლტოლვა გაქვთ, უფრო ფიზიკური ლტოლვა გაქვთ, ვიდრე ამას ქვია გრძნობა და სიყვარული. სიყვარული კიდე სხვა რაღაცაა. გულის ენერგეტიკული არხი ხომ არის აქ? გულის ენერგეტიკული არხი ყოფს, ესე იგი, ზედა ენერგეტიკულ არხებს, რომელიც მენტალურ სფეროსთან არის დაკავშირებული და სულიერებასთან, და აგრეთვე ქვედა დანარჩენ არხებს, რომელიც უფრო სექსუალურ ენერგეტიკულ არხებს ეკუთვნის, ანუ ყოფს შუაზე, ეს არის საზღვარი, გული, ხო? აი თქვენ ორივეს ერთმანეთი გინდათ, აი აქ ქვევით, გესმით? გულის ქვევით ენერგეტიკული არხებით გინდათ ერთმანეთი. იქ არის სექსი, იქ არის ლტოლვა, ფიზიკური ლტოლვა და ნაკლებად მენტალურად, გესმით? აი გულის სიყვარული ცოტა შორს არის აქედან. ამიტომ მერყეობს ეს ურთიერთობა, იმიტომ ყანყალებს ასე და იმიტომ არ არის მყარი. ამიტომ ეს გადასახედია. თუნდაც ერთად არ იყოთ, მაინცდამაინც გულის დასაწყვეტი ეს ურთიერთობა არ არის. ეს არის უბრალოდ მიჩვევა და ამაზე დაფიქრება ღირს. მიჩვევა თუ სიყვარული, მაგრამ აქ გამოჩნდა უფრო ლტოლვა ფიზიკური. გესმით? ფიზიკური ლტოლვა, რომელიც რა თქმა უნდა ჩვეულებრივად დრო რო გაივლის, დაგავიწყდებათ. ხო, აი ასეთი ურთიერთობა გამოჩნდა დღეს, აი ამ საჯარო გაშლაში და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე.
გამართლებს თქვენს იმედებს ჩაფიქრებულ პიროვნება მისი ადგილი თქვენს ცხოვრებაში. Მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ მომისმინეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ ეს მოწონება აუცილებელია ეს მადლიერება, მადლიერების გამოხატვა თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ და აროსთვის, რომ უფრო უკეთესად იმუშაოს, ჩემთვის ტაროლოგისთვის, თქვენსა და ტაროს შორის შუამავალი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Персоналура тарос картис гашлис псурвелтатвис шегахсенет чемс телефонис номерс 599577343 вимеуреб 599577343 эс информация цэрия видеос кэмотац дамирекет дамимесиджет видеос кэмот моцэмул аппликациебит давткват дро саати тквенсаве шекитхвэбзе мигэвт пасухэбс ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. როდის, როგორ, რანაირად მოიქცეთ, ვინ შეგიყვარდეთ, ვინ არ შეგიყვარდეთ, ვინ გაუშვათ, ვინ შემოუშვათ. მოგესმით, აი ასეთ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. გისურვოთ მშვიდობიანი დღეები, ბედნიერი დღეები და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.